წმინდა დღე დაამთავრა 26 მაისმა თავისი არსებობა. გამოცხადდა 9 აპრილი. ვერაფრით ვერ ხერხდება ეხლაც ოფიციალურად უნდა აიღინიშნოს სახელმწიფოებრივი დამოუკიდებლობის დღე 26 მაისი. აი რა არის ახლა ეს? ეს ვერ მოგვარებულა და უნდა მოგვარდეს. ესეც უნდა მოგვარდეს თავის სახელი დაერქვა. ხა მე თუ მკითხავ, ჯობდა დამოუკიდებლობის დღე არ ყოფილიყო 9 აპრილი. რადგან საცხარები იყო ისედაც სიმბოლური დღე ყოფილიყო 10 აპრილი, 11, 12, არა 14 აპრილი. ისიც წმინდა დღე და სიმბოლური დღეა, მაგრამ რაკი 9 აპრილს დაერქვა დამოუკიდებლობის დღე, უნდა იყოს 9 აპრილი. დღეს უნდა აღინიშნებოდეს წესით სახელმწიფოებრივი დამოუკიდებლობა. და არა 26 მაისი. მოგვარდება ესეც ალბათ კალოდონოლარე და ისიც უნდა მოგვარდეს თუ არა მაშინ ისტორიაში დავრჩებით როგორც შუმერები და ამას ვერ შეუმიგდები ადამიანი ვერაუთარ შემთხვევაში რომ ისტორიის კუთვნილება თიქზე ისტორიის ნაწილიც უნდა იყოს და თემოდელობისას და ხვალდები დღესაც კალოდონოლია თუ რამე ბატონო შოთა რა თქმა უნდა ბატონო შოთა უფრო შეგიტყვის სახელი კი ბატონო ძალიან გასწელებათ რომ დღეს რეალისტიკა ლიტერატურა პროცესი ასეთი ცნობითი კატეგორიის პერსონ გაერთიანდა როგორც არის ტექსტი მე ამაზე სათავგასაც გასაგებია და ამ თვალსაზრისით თუმცა კიდე ურბანული ტექსტი ლიტერატურული ტექსტი შეკითხვა ასეთია ან იგივე განს რაგანსიტაც ქვეს რომ აკარმოვებდა ისაუბრეს და დაბრუნდა პროგრამაში. ბაგრატი როგორც ტექსტი რომლის მთელი ნაციონალური ისტორია მის ხელზე იყო ასახული. ან ჩემი ბიოგრაფია, ჩემი ეროვნული სულიერი ბიოგრაფია იქნა რესტავრირებული. ეს რა შევადარო თქვა ეროვნული ტექსტი რაღაცა ფრაგმენტი რო აქტუალურად რომელიმე ძველი ტექსტიდან და გამოცხადებინა კონკურსი, ის შეუძლია თქვა და ეს ფრაგმენტი ნუ და დაასრულოს მოძებნოს თავი და ბოლო, ნუ ალბათ გამოჩნდებოდა ასეთი ადამიანები, ვიფიქრებდა როგორ შეიძლება და ყოფილიყო ათენსოდინობა თამათვი ნაწარმოების თქოს აგიოგრაფიულია, როგორ იწყება, როგორ მიაგებს ხარკს წმინდა სამებას, როგორ შემდეგ და როგორ თავდება და ასე. როგორ მიგაჩნიათ თქვენ ეს თივი ბაგრატის ლევანდელის შედეგი რამდენად მისაღებია აი ამ გადმოსახედით რა ტექსტების ავტორის თქვენ ზანდები სწორედ თქვენ ეაზრეს საინტერესო შეიძლება როგორც ლიტერატორი როგორც მწერალი ამ შემთხვევაში ეს აზრი გაცილებით შეიძლება ითქვას გაცილებით უფრო მნიშვნელოვანი და საპატრიცემულოა ვიდრე კონკრეტულად ვიწრო სპეციალობის არქიტექტორს მე ეგეთი არქიტექტორი უბრალოდ არ მეგულება არც ეგეთი არქიტექტორი არ არსებობს არც არის არქიტექტორი, მან საწაულოა. ისუათა 1000 ერთხელ რომ გამოჩნდება დიდი ამერიკელი არქიტექტორი ლუის კანელი, ვისაც ხელოვნება სულიერად გონია. არაჩენს გონია რაღაც ფუნქცია სადაც უნდა შეხვდე, გამოხვდე და იმას რომ დაავთვე, ფასადი როგორი იქნება პატრიცემულო მასწავლებელო, პედაგოგის გახლავა და ეს აღარ დამთავრდა ეს შეკითხვები. არავითარი ფასადი არსებობს, არსებობს ტექსტი, არსებობს ისტორია, რამდენად მიგეცნია ამ ისტორიის რეკონსტრუქცია, გამოგონება მიტოვებს. თუ მიგაჩნიათ ეს არტეფაქტი, რომელიც ჩვენ დაგვჭა, სწორედ ის მემორიალია, ის ტექსტია, რომელიც ჩვენ შეგვენახა, მიტოვებს დღეს არსებობს კონსერვაციის აი ესეთი პირობები. აპატი თუ ესეთი ძველი კიჩები გამომედა, თითქოს რაღაც პასუხიც ხდის და გურის კივილიც აი ჩინელების წარიყოს ქართული კომპიუტერის განსხვავებით მეერად და ჩემი პასუხი ჩანს ამაში რომ ეს ერთ-ერთი დიდი ტრაგედია მზურია რაც მოხდა. მე მგონია რომ ჩვენ მაგრატი დაკარგეთ. შეგიძლიათ გაიზეროთ ეს აზრი წინასწარ გიცხადოთ პატრიოტიზმის ამათებში. ბატონო მოგესალმებით გადაგიო პირველისად მინდა გითხოთ ასეთი ამბი რა არის ის რაც უსწრაფესად არის აი საზოგადოებრივი ქუთაისისათვის ის პრობლემა რომელიც დასავლეთ საქართველოს ამ კუთხეში ამ უძრფასის ამბულას არის აუცილებლად ჩასატარებადი პირველესი რა ნუ ამბობენ რომ ეკონომიური საკითხი წვეთს ხო არის ესე უდაოა თუმცა ამათი შეიძლება რომ ამბობენ რომ ფაქტობრივად შეუძლებელია უფრო დიდი რამე ვიდრე თავისუფლება სულიერი განვითარება პირველი.
და აქ ამობენ ეკონომიკა, რომელიც მიგიყვანს სულიერებამდე, ხო? ასეთი გასულად ასეთი ხიდიც არის. აი თქვენთვის ის რაც ქუთაისში არის, აუცილებლად უპირველესად უწინარესად ჩასატარებელი. რა არის ეს? მე მგონი მოვისმინე, მადლობა. მე მგონი ის რაც ალბათმა ლალონ თქვა, იმიტომ რომ ის სხვა ქუთაისაც ეხება ასეთი პირის. ის ამბები ოდის ხიხთი და ჩემთვის ნახსნებისგან თუ უცნობისგან, რომელთა აქ მოსვლა და თავშეხვა უპირატეს ნიშანი ისაა, რომ ჩვენ რაღაცაა თანამოაზრეებიც ვართ ერთმანეთის. ეგან ბატონოსთანმა თქვა და რომარი თქვა, ასე ვთქვათ, ზუსტად ის გასი ასე გამიჩნდა, ქალბატონო ნალი მიუხედავად იმისა, რომ სულ არ ყოფილა თქვა კონკრეტული ვიზები ჩვენი თავმოყრისა რაც თქვენთვის, მე მიმაჩნია, რომ აი რაც თქვენთვის, აი ეს კივილი თუ მოდის ან ჩვენი თავშეყრიდან ამ ადამიანებიდან ალექსანდრე ორბელიანის საზოგადოებით ანუ ტკივილის თქმა მომინდა სწორედ აქ და არა სხვა ეს არის ყველაზე დიდი შეფასება იმისა რის გამოც ჩვენ დღეს აქ ვართ შეკრებილი. საერთოდ მინდა გითხრათ რომ მადლობთ ერთთან მოდაშია მაგრამ მართლა ყველას მადლობელი ვარ იმიტომ რომ აი ლიტერატურა საშუალება ათასი რა ამისიო და ჩვენ რაც დღეს ჭიეთ, სოფლიო ჭიეთ და ჩვენ ნელ-ნელა გვეძალება ეს არის გათითობათება, ლიტერატურამ დღეს თუნდაც ჩემ მოგძალებულმა მე დიდი არაფერი გამიკეთებია, მართლა უცფელად მაგობ ამას. რაღაცას მეცად დავაკეთებდი რომ არა პური ჩვენი არსობის რომელიც ასევე ჩვენი საფიქრალი და ძალიან გული მწყდება ამაზე, რომ იქნებ 1000 კაციდან ერთხელ აი კითხოს იმისა შემთხვევით მოხდეს ხოლში და რაღაცას წააგდეს ყველა ამისთვის ვიზიუ ჩვენ ხომ აი თუნდაც ის რომ ეს ადამიანები დღეს აქ შევიკრიბებ და არ შემძია განსაკუთრებით არ გამოყო მე ყველა საბჭო ნახავ ჩემ ყოფილი მოსწავლე რომელსაც ზოგს ველოდიათ და ზოგს არ რომ დავინახე ну უღმესი მაგობა იმიტომ რომ ჩვენ გვაქვს დღეს ყველა ყველამდე საკმე პრობლემა და ჩვენ ერთმანეთისთვის მოვიცავთ ჩვენ აქ მოგვაცლევინა ტკივილმა რომელიც როგორცაც თავდაპირველი არადა აღწება და როგორცაც აღშელეს ხელისუფლების ცვლაც იმიტომ რომ სამწუხაროდ ჩვენ რა თქმათ ჯადოსნური კალში მოქცევთ არ შეგვიძლია თქვენ ძალიან მოკლედ გეტყვით იმას რომ არ მეუხერხულება იმისთი და ის თქვენს მეახლა მინდა თქვენ მაშინ დავიწყე კონკრეტულად რაღაცის კეთება, როცა ძალიან თვითგადარჩენის რა გქონდა ცხოვრებაში და დღეს ამას პირველად ამბობ ხომ, მაგრამ რომ იქნებოდი თუ არ იქნებოდი ფიზიკურად. რაღაცა ცხოვრებაში ის ყოველს არიფან чай ჩოქებს უბედურების ცენტრი აქვს და აღმოჩნდა რომ არც ისეთი ნორმალი მაშინ მაგრამ აღმოჩნდა რომ არ ვიყავი ცოტა ამ უბედურების მისაღებად ზად და თავის თავად მოვიდა იმასთან ერთად და საზოგადოება პარაკი არ უხდება მაგრამ როცა უბედური ადამიანი მიდის იქ სადაც უბედურების დროს მიდიან ხოლმე და არა როცა ბედნიერებია თავის თავად აღმოჩნდა რომ ეს მეორე იყო ის ლიტერატურა კი არა რომელიც გარეშეც მე სიცოცხლე იქამდეც ვერ წარმომედგინა ის რომ ჩვენ ცხოვრებაში გამოჩნდნენ ადამიანები რომლებმაც სულ არ იცოდნენ ეს მიზეზი, მაგრამ თავიანთი დიდი ყურადღებით, თავიანთი დიდი სიტყვით და თავიანთი ვიცით იმისკენ რომ შენ რაღაც უნდა გეკეთებინა, მე ფაქტიურად მაშინ აი ესე იგი ენი თუთქმელი და გამოუთქმელი დახმარება გამიწიეს და ეს გახდა ბატონიოთა მისი შემოქმედება, რომელიც სულ მომყვებოდა მეორე კლასიდან, მაგრამ როცა პიროვნულად ნახება გავიცანი, რაღაცა შინაგანად შემცვა კიდეც, იმიტომ რომ კაცი რომელიც სულ აკეთებდა იმას, რაც უნდა ეკეთებინა და არაფერი არ უშლიდა ხელს.
თავისი პიროვნული, ასე ვთქვათ, ყველა პრობლემის გადალახვით, რომელიც ჩემთვის იყო მაგალითი, და უნდა გითხრათ, რომ ოჯახშიც მყავ, ნუ ისეთი, ასე ვთქვათ, კაცის შვილი ვარ, რომელიცგანაც მხოლოდ მთელი ცხოვრება ამას ვხედავდი, მაგრამ აი ეს იყო რაღაც შემავსებელი, ვეგანის სიტყვით და მეორე, რაც მითქმას პატრონის მომისთვის და დღესაც გავიმეორებთ, ეს არ არის მადლიერების უკან დაბრუნება, ან ეს არ არის რაღაცა ისეთი კეთილწური მადლობა. მისი სახელმწიფოებრივი აზროვნება აკეთებს იმას, აი რა რომ კონდეს ის ქვეყნის პირველის დღეს იქნება თუ ხვალ იქნება, ეს იგი ქვეყანა ძალიან კარგად დადგებოდა, იმიტომ სწორედ იმ უბედურ წლებში, როცა ასე ვთქვათ, ევროპის და სამხრეთის შუქზე ვისხედით ჩვენ და თბილისში წამოსვლა იმ ხელაც აიღო ჯერი სადაც შორის და არა თუნდა დაგვაახლოვონ ქუთაისელები თბილისს, მაშინ პატრონის დონი დადიოდა ქალაქ-ქალაქ, რაიონ-რაიონ, რომ თქვია, დადიოდა იმისთვის, რომ წერაკითხვის ცივემ ცოდნი, ასე ვთქვათ, მე ასე ვუწოდებით ჩემ ქოს ყოველგვარი გადაჭარბების გარეშე, ეს ადამიანები შემოეკრება, იმიტომ რომ კაცი შვილი არ ჩანდა მაშინ. ერთმანეთისთვის ხმა რომ იგვეწვი. აი ეს ადამიანები შემოეკრება, მოსულიყო, სიტყვა ეთქვა, იმედი დაეტოვებინა და ჩვენ თავისთვის, ჩვენ საჭირო ვიყავით ერთმანეთისთვის, დაებეჭდა. და რაღაც აი ამ სისტემული როგორ შეიძლება, რომ ეს ცოტა არა ნაკლებად ნაცნობა, ალბათ ასაგონია ნაცნობი ამას არც მაკადრებს, რომ როგორ შეიძლება ეს არ ვთქვათ, აბა მაშინ გამოდის, ისედაც ვერ გავცივდით აკაკი საქართველოს ცოცხალი ვარ ვატირებ, მოვდები და მიტირებ, რატომ არ უნდა ვუთხრათ ადამიანებმა სიცოცხლეში ყველაზე კარგი რაც გულში გვაქვს ჩვენ ერთმანეთი სიტყვები და ნამდვილად ბედნიერი ვარ, ჩემს რომ გადავხედე, მაგრამ მე ვიფიქრე რომ ნუ დაჭრეთე, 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 დაჭრეთე. ხოდა გავიდე, გავგაურია ჩვენ და ვიღაც ლიტერატურაში ნაკლებად ჩახედულმა შეიძლება ვერ გამიგოს სწორა. დაჭრეთეს იცნობს კარგად და მე პატიოსნებას. მე ამ მერიდება მისი სიტყვების გამეორება. როცა კიდე ერთხელ შეუტიეს მას. და დაჭრეთე არ არის მაგ ჩემთვის წერა. ეს არის მაგალითი ჩემთვის პიროვნება. პოლიტიკოსი, სახელმწიფოებრივად მოაზროვნე ადამიანი, მოქალაქე, ბაგრატიონების საქართველოს, რომელიც აღარ არის ბაგრატიონების საქართველოს, მაგრამ ის მაინც იმ საქართველოს ადამიანად თვლიდა თავს და როგორც თითქმამდე უფრო 19 საუკუნის ადამიანი ვარ, რომ და მან ასეთი რაღაც თქვა, რომ აი მაშინ რომ კიდე ერთხელ შეუტიენ პატარებმა და არ გამბები და არა პოტრაზი ჩემ თქვა, ისო სადაც მე და როსტომი ვართო ჭეშმარიტი ლიტერატურათი სარ. აი მე ვიღაცა, ა შეხთა, მე მაგა უნდა ეთქვა, უნდა ეთქვა. და რომ უნდა ეთქვა და რომ ეს ახლია, ჩემი თქვა თქვა ამას ცოტა ხმა მაგამ ნახვამში, ალბათ ამ ჩემ უკდავ წილშიც ან ეს ასე წარმოდგენილი სხვაზე მეტად, იმიტომ რომ ვიზებს წერ, ვინც გულით მიყვარს, სულით მიყვარს და ვინც არის ის, ვიზებს უნდა დაწევოს ქართველმა, ეს ხალხია, ეს იმას ამნიშნავს, სხვანი არ არიან, მაგრამ მე ვინც უფრო მეტი ფასდება, ვინც უფრო არის ჩემთვის ის ვინც არის, ამიტომ სრულიადაც არ მიიღება, რომ აი ვთქვათ, რაღაც გახორმეთ გულმა ჩემ წინაშე. ის ბედნიერება გახლავთ ნამდვილად, მე მაქვს იმედი იმისა, რომ დადგება ისეთი ვერბეთ უკვე მომეჭრება, აქ ჩემი სწავლები ძალიან უნდა იქნა, უფრო გვიდა რომ უკეთ საქართველოში ცხოვრა, ზვიად განსახვიდიეს, რომ გაიცნობენ როგორც ლიტერატურის მცოდნეს მისი წერილებით, იქნებ ყველაფერში არადასაც ახმებოს, მაგრამ აი ძალიან ისეთი იდეის ჩამომგდებს, ასე ვთქვათ, რაც შეიძლება მე უფრო უკეთესი რაღაც გაერვი. აი როცა ოთარ ჩხეიძისთვის მომიწვი საქართველო, როცა ოთარ ჩხეიძის შემოქმედებისთვის მოიწვი საქართველო და ეს ის საქართველო იქნება, ალბათ სადაც ცხადი იქნება, რომ სწორედ 9 აპრილი უნდა იყოს დამოუკიდებლობის დღე და არ 26 მაისი, იმიტომ რომ პატარა ქართველებისგან დაცლილი იქნება პოლიტიკური ასპარეზი, ჩემი მოსწავლეების თაობა თავად შეიძლება ახლანდელების ვერა, მაგრამ ჩემი მომავალი მოსწავლეების, რომლებიც აჯობებენ ყველაფერ ამას უჩემოდ მინიმღერეთაც და ვერავინ ვერ მომიკლავს მე ასეთ საქართველოს ხარც ჩემს გულში და ჩემ გონებაში. უღრმეთ იმართება ყველა ჩემთვის უცხო, ჩემთვის განსაკუთრებით, ქალბატონის, ქალბატონ ნინოს, თ
სამართლო მიმართ ვიფიქრე კიდე კაი თამაჩა დაწერილი რომ არა და წაკითხით რა შემაში სიცხვილი არის და რა თქმა უნდა აბოთონ ანა შემოსაც აი ვიცნობ მაგრამ მართლა ისეთი აი თან მომდა და არ შემიძლია განსაკუთრებით პატასხანა რომ თანაც თაც ასე რომ დავილაშოთ და ვა ის დაპირებით ყველას ყველას პატრონ გიორგი თქვენი მიჩი თქვენი პავზა თქვა და ჩემი გამწარებისა და გაბრაზებისა რა თქმა უნდა მე თქვენ ადაპტოვით არ ჩებძოლოში ისე რომ ცალოთ არ თქვენმე და ამიტომ ბატონ გიორგისთან დაკავშირებით. ია, უკაცრავად ბატონ გიორგისთან დაკავშირებით ისე ვულინწყდა და დამავიწყდა მეთქა. ახლა ში კურიოზებში ვწუხობთ, ხო? და ეხტელან რომ მოვედი მაჩვენა სოსო კურიოზი შაშკინი ამბობს რომ თუ ოდნავ მაინც იცისო, ხო? წერა კითხავო. კითხვის უნარი თუ გააჩნია? კითხვის უნარი თუ გააჩნია? წერაზე ლაპარაკობ. კითხვა თუ იცის. დავინასხა. დიდი მადლობა მე ვიჩავთ ხარხელს რომ რაღაცა მეტი ყურადღებით გარო, იმიტომ რომ რაღაცა გამოუზარდა მინდაოდა მისი ამონა ძალიან და მართლაც ჩვენ პირველად შევწით აკეთვანსა, დიდი მადლობა რომ ჩვენი ფსიქოლოგისტი, ჩვენი მოსწავლეებიდან გამოსახედისთვის და ჩემი როგორც დესერტირებით. ამ მოკავოზე მაგაჭოხათე, იმიტომ რომ ეს კიდევ მეორე ფასა რახანია საერთოდ ამახსოვრ წერ რომ სანამ ვერ მოხდებით ოპერატორების ჩემი და საინტერესო სახეები გაქრა. სახე აი უნიფერფენ უთანჭიდესაც აქვს რომაში რომ ორი კარგი ოჯახი შვილი საკვანტან მიქს ოპერაში აუცილებლის სახეები. ხოდე ერთი მომენტში საერთოდ შოუს შენ ამამჩინდა შეიძლება. და ეს არის ნამდვილად ის აი ისეთ თქმათ ახლა მინდა რომ თქვენ უნდა მეტად ჩამდეთ. თქვენ შეიძლება ვერ გაუწიოთ კონკურენცია, ვისაც დღეს არადი მეტავს ეგრეთ წოდებული ტოპ მოდელებს და ფეხბურთელებს, რომელიც ყველა იცის, მაგრამ ეს არის აუცილებელი და რატომ? როდესაც მე საუბრობ ხოლმე სამთავრობო ჩემ მოსწავლეთთან, როცა მათ მივხვდი რაღაცნაირად რა შემიძლია რა გამოდის ისაც შემიძლია დავაჯერო და ავეხმარო რომ სადაც უნდა მოვხდეთ ჩვენ არ უნდა გქონდეს კომპლექს იმისა რომ ვაიმე ჩვენ ვინმართ ვინ გიცნობს ჩვენ ცირერიცხოვანი ერის არ უნდა გქონდეს და არ უნდა გქონდეს პირველ რიგში ჩვენი ისტორიის და ჩვენი ლიტერატურის ცოდნის გამო და კიდე იმ ქართველთა ჯგუფის კარგად ცოდნის გამო რომელსაც ქართველი მაგა წარმოადგენს იმიტომ რომ ეს თავშეულ თავგრძნობ დიდი ლიტერატურის ცოდნა მაგრამ ასე თუ ისე შემიძლია იმ ძალიან ცნობილ თუ არაცნობილ ქალებს რომლებიც ძალიან ძალიან ცნობილი ხოლმე მაკინა წარმოებები და ზოგჯერ წარეთ გამჩნევია გულში რომ იღბალი ევროპა კარგი ისეთი კარგად შეფუთული თემები, რომელსაც დაახრევიან ერთი მაგალითი მომახსოვს რომ მაგნდება ხოლმე რომ ერთი მე ინდეპენდენტებს პროგრამისტები არიხი და დაახლოებით როგორც წამეკითხეს შოუ ავტორის ციგნი გამოვიდა ამერიკაში, რომელიც იყინა მონიკა ლევინსკი. ეს ის სადავური ინონების პრეზიდენტთან დაკავშირებდა მეორე დღეს თარვები უკვე ცარიელი იყო. აი ამ საზოგადოების მოსაწონებლად რომ წერენ. და ის ერთ-ერთი რამ რაც შენ ვთქვა ევროპაში თუ სადაც მოხდები, სწორედ კიდე ერთხელ მივხვდები, არავის არაფერი ნაკლები არ თქვა. მეტი ისევაც გააკეთეთ, ისტორიაც გაკეთეთ, მეტი სიმძიმეც გაქვს. მე ერთ-ერთ ასეთ პიროვნებად მიმოსის შეიძლება იმიტომ რომ იმიტომ რომ ეს არის ის რაც ძალიან ჩვენია და ძალიან ეგოიზმია და რაც და ამიტომ მე არაფერს არ მოგწნდება წერო მოგონ გადავწერე სხვა ოქენია და რაც ეხება კიდენს მეორესაც და თავარი ძარვი რაც იყო ეს გახლავთ რომ თავარი ჭირდა საკაცობრიობის ეს გახლავთ რომ ჭირიც გაუცხოდა ადამიანები და
მიდა გითხრათ რომ ქართველები კი არიან დიდხანს ულვარჯიშ მშობლების ასე ვთქვათ კალთის ქვეშ. ვიცით ჩვენ შვილებ ჩვენ მოსწავლეებს ყველა მათი მშობლები ბავშვები აბამასები სპეციალური აბა გრანტები აბა მე მიხედოთ მაგრამ არ მიჩნენენ ის იმისწორად გამიგებენ თუ ვიცი რომ ერთ-ერთი ყველაზე მიტოვები ვინც არის ეს ეს ქართველი ახალგაზრდა ქართველი ისაა. ჩერეთი შეგნებულა თვითონ ოჯახი აუნგრიეთ მაგრამ დედა გაუქიეს და ისიც ჩვენაც ნიშნა დედის ასე საზღვარდა ასე აღარა მოგს ლაპარაკი და არ გუგაწყენ რა შეგვიძლია ჩვენი სკოლა რა შეგვიძლია ჩვენი სახელმწიფოები და რომ არა ის შვილი ჯაქს მაინც ვიტოვებ იმით რომ რაღაც სასიკეთოდ შეიცვლება თქვენ ვერ წარმოიდგენთ ალბათ ვისაც სკოლასთან მეგობრებში კავშირი რას ნიშნავდა მასშტაბების ფარულობის ჩალებში შეერთაჩენ შაშკინის სკოლა და ვერ გეტყვით ესე რა დაიწყოს ამიტომ მე კი ვიყავ დაწნობილი მასშტაბს სულაც ამიდა რა თემაც აბოლიტი ჩემი თავი ისიც იმდენ ხარ და გამოჩერეს არც მაგას ეარ ისე წავიდოდი და აბოლიტი კიდეც სოფელს წავიდოდი და რაღაც შეხედავდი თავს მაგრამ არიდება ღმერთმა ის რომ გულდებას გულიდე ზეიმა და თუ მე ციგნი თარგმნე ჩემი მოსწავლეებისთვის მათი მომავალი მეუღლეებისთვის ჯერერთ იმიტომ არ თარგმნე ინგლისელის არ თარგმნე იტალიელის რომელიც ახალგაზრდა შეუდგა ჩვენი იტალიას პროფესორის მარია მონტესორი და მასწავლებელს სასერტიფიკაციო გამოცდილ ჩააბარებინა აზერბაიჯანიდან ამ თარგმნის ახალგაზრდა ციგნი არ თარგმნე თარგმნე და მაინც ის მეახლო. იმიტომ კი არა რომ აი გამოდო მაგა მარკიშთან რომ არის საფული ფირმა და ამ საჩოლები მოკანა ფირმა სონ. ეს ისე ღელას თავის მომავალზე თავის იაპონიაზე ისე ქართულად ღელას რომ არასწორად შეიძლება რომ ეს სამეთოებინა აი ამ სტრუქტურების გარშემო. აი ბატრაზე ხე ფოტოში არა Потом что-то хочет, а если все мида витра за филолог машина, вот у вас магра, тайши условия, я картел, а? Мне не кутни адамян таким категориям, რომელსაც кинага будет, ну, ай витра. Первое, потом, когда чамодан, Багдаде რომ აფრი. Тумари чамосули, ручки чоро ставить тут. იმდღეს აწავედი ბაგრამზე. ჯერ ერთი იმიტომ რომ იქ იყო რაღაცა შოუს ნაწილი, როცა თელდი საქართველოს მიიყვანეს აუტობუსებში რაღაც ხდებოდა და მაპატიებს მერტი თუ ვიტყვი რომ ხმამაყოს არ მიდგავს, ისეთ ადგილზე ჩერდება მარშრუტები, როცა ჩვენ ქალაქში გავდივართ, ფუტაში ბაგრამი გადმოცხედით თავზე და წმინდა გიორგი გვერდი. აი სამიჯერებს რომ ეს ეს ახალკადრიცია, მაგრამ ასევე ხედავთ წმინდა გიორგის ეკლესიის ეს და სულ ვარიდებ თვალს იმას იმიტომ რომ ის ბაგრატი არ არის. მე ახლა არქიტექტორი გახლავარ, მაგრამ ისტორია გამოყურებდა ჩემ თავს. ისტორია, რომელიც ქუთაისის სიძველეს, ქუთაისის რაღაც განსაკუთრებულობას ტიღლაღისას თუ სხვა ქალაქისას, აი ეს ვირგვინული თავდა თავზე და ეს ყველაფერი განრაოდენობა იყო, მაგრამ ჩვენ ყველანი ვარ ძალიან კარგად ვიცით. სწორედ რაც ყველაზე სუფთა, რაც ყველაზე აი მას უნდა დავეტაკო, ის უნდა დავატალახიანო, გავა ვიმძურო თუ არა, როგორც განა სხვა არაფერი იქცეოდა საქართველოში. ისეთი გული მსდევს ალბათ რა, ვიღაცა ჩათვლის რომ მე უკვე იმას არში ვაღაცა მიტირი ძველს, მაგრამ მე ძალიან კარგად ვიცი რატომ ვიცი. ეს არის ისა, ბაგრატი აღარ არის და კი ბატონო არ ჩავარ ჩვენ როგორც ამობენ, აბა იცი ყოყატი ჩვენ რომ ჩაგიჯოდა და რომ და თავზე თოვლი გამიდიოდა, იყო ვიღაცა ჩვენ და თოვლი. მოწამე და მოწმუნე დაგება ხოლმე და ეს არის გენი თუ შეიძლება